მოგესალმებით. დღეს საქართველოს საფეხბურთო ნაკრებზე ვისაუბრებთ, გუნდზე, რომელმაც მოდი ვთქვათ, 3 წლის განმავლობაში რაღაც იმედი გაგვიჩინა და შემდეგ ასე მოულოდნელად ყველაფერი ჩამოიშალა. ხო და დღევანდელი ჩვენი საკითხიც ეს არის, ეს კრიზისი ერთი კაცის, ანუ მთავარი მწვრთნელის სისტემური შეცდომების შედეგია, თუ პრობლემა უფრო ფეხბურთელებშია, მათ შეცდომებსა და მენტალურ კოლაფში. მე ვფიქრობ, რომ პრობლემის სათავე უშუალოდ მოედანზე უნდა ვეძებოთ, ფეხბურთელების გადაწყვეტილებებში. მე კი სიმართლე გითხრა სრულიად სხვა აზრზე ვარ. ჩემი აზრით, ფეხბურთელების შეცდომები უბრალოდ შედეგია, სიმპტომია. ამ კრიზისის მთავარი არქიტექტორი, ესე იგი, შემოქმედი, არის ვილი სანიოლი, რომელმაც საკუთარი ხელით ძალიან სისტემატურად დაანგრია ის, რასაც წლები აშენებდა. საინტერესოა მექანიზმს რომ ახსენებ, იმიტომ რომ ნებისმიერ მექანიზმი ხომ ცალკეული დეტალებისგან შედგება. და როცა ეს დეტალები, ანუ ფეხბურთელები მოედანზე, მოდი ვთქვათ, კატასტროფულ შეცდომებს უშვებენ, ყველაზე დახვეწილი სქემაც კი უსარგებლო ხდება. აი, მოდი კონკრეტულად გავიხსენოთ ესპანეთთან პირველი გაშვებული გოლი. დავითაშვილი ხომ გახსოვს, თავის ინიციატივით ტოვებს ზონას და მიდის აბსოლუტურად არასაჭირო პრესინგზე. თანამედროვე დაცვა ხომ ჯაჭვივითაა. ერთი რგოლი თუ გაწყდა, მთელი ხაზი ინგრევა. ლაპორტიც ზუსტად ამას ელოდებოდა. დაინახა სივრცე და მომენტი წამებში შეიქმნა. ეხლა ეს ტაქტიკის ბრალი იყო. ჩემი აზრით არა. ეს იყო ერთი ფეხბურთელის მიერ სათამაშო დისციპლინის უხეში დარღვევა. კი, მაგრამ შენ ერთ კონკრეტულ ამოგლეჯილ ეპიზოდზე ამახვილებ ყურადღებას. მოდი ცოტა ზემოდან შევხედოთ ფართო სურათს. რატომ მოუწია საერთოდ დავითაშვილს შემტევ ფეხბურთელს ასეთ რთულ დაცვით ფუნქციებთან გამკლავება? იმიტომ რომ მწვრთნელმა ესპანეთთან, გუნდთან, რომელიც ალბათ მსოფლიოში საუკეთესოა ბურთის კონტროლით, გამოიყენა აბსოლუტურად მოძველებული, პელეს დროინდელი 4-4-2 სქემა. ეს ხო ტაქტიკური თვითმკვლელობა იყო პირდაპირ. ესპანელები ზუსტად ნახევარდაცვასა და დაცვას შორის არსებულ სივრცეებს იყენებენ და შენ ბრტყელი 4-4-2 სქემით ამ სივრცეებს უბრალოდ საჩუქრად სტავაზობ. ამიტომ ფეხბურთელები იძულებულები იყვნენ დაერღვიათ პოზიციები. ასე რომ დავითაშვილის შეცდომა ამ ხაოტიური სისტემის პირდაპირი შედეგი იყო და არა მიზეზი. კარგი, დაუშვათ 4-4-2 იყო შეცდომა, გასაგებია, მაგრამ ბულგარეთთან რა ხდებოდა? აი, მეორე გოლის ეპიზოდი გავიხსენოთ. ჩვენ საჯარიმოში არის 8 ქართველი ფეხბურთელი 3 ბულგარელის წინააღმდეგ, 8-3-ზე და გოლს უშვებთ. ამას ტაქტიკით ან სქემით როგორ ახსნი? ეს ხომ არის უბრალოდ კონცენტრაციის, ორგანიზებულობის და პასუხისმგებლობის სრული კრახი. როდესაც მოედანზე ასეთი რიცხობრივი უპირატესობა გაქვს და საკუთარ საჯარიმოში ბურთს ვერ იგერიებ, ეს უკვე მწვრთნელის დაფაზე დახაზულ სქემებს ცდება, რა თქმა უნდა. ეს პირდაპირ მიუთითებს ფეხბურთელების მენტალურ მდგომარეობაზე. და ამ მენტალურ მდგომარეობაზე მაპატიე პასუხისმგებელი ვინ არის? ხომ მწვრთნელია, რომელიც ქმნის გარემოს, სადაც ფეხბურთელები თავს დაუცველად გრძნობენ. შენ ბულგარეთთან მეორე გოლი ახსენე. მოდი პირველ გოლზე ვისაუბროთ. შეცდომა დაუშვა წიტაიშვილმა, შემტევა ნახევარმცველმა, რომელიც სანიოლმა დაცვაში განამწესა. ფეხბურთელი, რომელსაც მთელი კარიერა შეტევაში აქვს გატარებული, დააყენო დაცვაში და მერე გაგიკვირდეს, რომ პოზიციურად შეცდა. ეს ხო აბსურდია. ეს იგივეა მეკარე დააყენო თავდამსხმელად და უსაკვედურო გოლი რატომ ვერ გაიტანაო. ეს არ იყო წიტაიშვილის შეცდომა. ეს იყო სანიოლის ექსპერიმენტის მოსალოდნელი ლოგიკური შედეგი. მან ფეხბურთელები ისეთ პოზიციებზე დააყენა, სადაც შეცდომის დაშვების ალბათობა იყო მაქსიმალური. მე ცოტა სხვანაირად ვხედავ ამ ექსპერიმენტებს. იქნებ ეს გამოუვალი მდგომარეობით იყო ნაკარნახევი. მოდი გულწრფელები ვიყოთ. ის წარმატებული 5-3-2 სქემაც კი, რომელიც ყველას მოგწონდა, ბოლო პერიოდში უკვე პრობლემებს აწყდებოდა. ჩვენი ცენტრალური მცველები ფაქტია ნელები არიან და მეტოქეებმა ამის გამოყენება ისწავლეს. როცა შენი ძირითადი სქემა აღარ მუშაობს და ფეხბურთელები ფორმაში არ არიან, მწვრთნელი იძულებულია რაღაც ახალი სცადოს. შესაძლოა ეს მცდელობები წარუმატებელი აღმოჩნდა, მაგრამ უმოქმედობა უარესი ხომ არ იქნებოდა. თავად ფეხბურთელებიც ხომ გრძლობდნენ პრობლემას. კიტეიშვილმა ბულგარეთთან მატჩის შემდეგ პირდაპირ თქვა, რომ გუნდი იმ მცირე გულშემატკივრობასაც კი არ იმსახურებდა, რაც მიიღო. ეს ხომ შიგნიდან წამოსული აღიარებაა. კი, ეს ძალიან დამაჯერებლად ჟღერს, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს. ფეხბურთელების ეს დაბნეულობა და მენტალური პრობლემები საიდან იღებს სათავეს? სწორედ მწვრთნელისგან, რომელიც ქმნის არასწორ რაღაც ილუზორულ რეალობას. თურქეთთან წაგებული მატჩი გავიხსენოთ. მეტოქეს კაცი გაუძევეს.
და ჩვენ მხოლოდ ამის მერე დავიწყეთ თამაში. მატჩის შემდეგ სანიოლი გამოდის და ამბობს: მეორე ტაიმი მომეცონაო. ის არც კი ახსენებს, რომ რიცხობრივ უპირატესობაში ვთამაშობდით. როცა ლიდერი ასეთ კომენტარს აკეთებს, ის ფეხბურთელებს აძლევს სიგნალს, რომ პრობლემებზე თვალის დახუჭვა მოსულა. აი ამის ანარეკლი იყო კაპიტანის კომენტარი ესპანეთთან 0-4 განადგურების შემდეგ, როცა ის რაღაც პოზიტიურ მომენტებს ეძებდა. მწვრთნელმა შექმნა საბაბების კულტურა, რომელმაც მთელი გუნდი მოიცვა. პასუხისმგებლობაზე საუბარი მნიშვნელოვანია, გეთანხმები. მე არ ვამბობ, რომ მწვრთნელი უცოდველია, მაგრამ პროფესიონალი ფეხბურთელის პასუხისმგებლობა სადგადის. ესპანეთთან მეორე გოლის დროს ამჯერად მამუჩაშვილმა დაარღვია პოზიცია, წავიდა პრესინგზე და ესპანელებმა ისევ თითქოს სავარჯიშო რეჟიმში იყვნენ, გამოიყენეს ეს შეცდომა. ეს ხომ ერთი და იგივე სცენარია. ორი იდენტური შეცდომა, ორი გაშვებული გოლი. ანუ ესპანეთმა ჩვენ ტაქტიკურად კი არ გვაჯობა, მათ უბრალოდ მოთმინებით დაელოდნენ ჩვენს ინდივიდუალურ შეცდომებს. როდესაც თავად სანიოლი ამბობს, რომ მას ფეხბურთელებმა უთხრეს ტაქტიკა კი არა, მიდგომა მთავარიო, ეს რას ნიშნავს? ეს ხომ პირდაპირ მინიშნებაა, რომ მწვრთნელი ფეხბურთელებისგან მეტ ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას ითხოვს, რასაც ისინი ფაქტია ვერ უზრუნველყოფენ. და ამას მივყავართ ყველაზე მთავარ პრობლემამდე, ორმაგ სტანდარტებამდე და შიდა სამზარეულოს არევამდე, რაც პირდაპირ ანგრევს გუნდურ სულისკვეთებას. შენ ამბობ, ფეხბურთელებს კლასი არ ყოფნითო. მაშინ რატომ რჩება განაცხადს მიღმა ლობჟანიძე, რომელიც თავის კლუბში ერთ-ერთი საუკეთესოა და ძილითად შეხვდება ფეხბურთელი, რომელსაც სათამაშო პრაქტიკა არ აქვს. კიდევ უფრო უარესი, მწვრთნელი 21 წლამდელთან ნაკრებს ართმევს ნარიმანიძეს, რომელიც გუნდს უმნიშვნელოვანეს მატჩში სჭირდებოდა და შემდეგ ერთი წუთითაც არ ათამაშებს. იგივე გააკეთა მანამდე ლათაბიძის შემთხვევაში. ეს რას ეუბნება დანარჩენ ფეხბურთელებს? რომ შრომას და კარგ ფორმაში ყოფნას აზრი არ აქვს. სწორედ ეს კლავს мотивაციას და ქმნის უნდობლობის ატმოსფეროს. ფეხბურთელების შეცდომები მოედანზე სწორედ ამ არაჯანსაღი პროცესის პირდაპირი ანარეკლია. კი, შესაძლოა, საკადრო პოლიტიკაში მართლაც იყო კითხვები, მაგრამ მოდი ამ პრობლემას სხვა კუთხით შევხედოთ. იქნებ ეს ყველაფერი არა მხოლოდ მწვრთნელის ან ფეხბურთელების ბრალია, არამედ უფრო ღრმა სისტემური პრობლემაა. ანუ გუნდმა მიაღწია წარმატებას, მოიგო ერთა ლიგა და მოულოდნელად აუთსაიდერის სტატუსიდან გადაიქცა გუნდად, რომლისგანაც უკვე მოელიან გამარჯვებებს. ამან შექმნა უზარმაზარი ფსიქოლოგიური წნეხი. შესაძლოა ვერც მწვრთნელმა, ვერც ფეხბურთელებმა ვერ გაუძლეს ამ ახალ რეალობას. ეს ერთგვარი იდენტობის კრიზისია. ჩვენ აღარ ვართ პატარა გუნდი, მაგრამ ჯერ არც ისეთი ძლიერები ვართ, რომ თამაში უკარნახოთ. და აი ამ გარდამავალ პერიოდში გუნდი უბრალოდ დაიკარგა. ეგ საინტერესო მოსაზრებაა, მაგრამ ამ იდენტობის კრიზისის მართვა სწორედ მწვრთნელის მთავარი ამოცანა არ არის. მან კი პირიქით დააჩქარა ეს პროცესი. იმის ნაცვლად, რომ წარმატებულ 5-3-2-ის კლეფაში მოეძებნა ახალი, უფრო სწრაფი მცველები და სისტემა დაეღვეწა, მან მთლიანად დაშალა ის. ეს იგივეა კარგად აწყობილ მანქანას ძრავა ამოუღო და მის ნაცვლად ველოსიპედის პედლების დაყენება სცადო. მან შექმნა ვაკუუმი, სადაც არც ძველი სისტემა მუშაობდა და არც ახალი არსებობდა. ფეხბურთელები აღმოჩნდნენ ტაქტიკურ და ფსიქოლოგიურ ქაოსში. ლიდერმა, რომელსაც ისინი ახალ ეტაპზე უნდა გადაეყვანა, თავად დაანგრია ყველაფერი. ამიტომ როგორი წნეხიც არ უნდა ყოფილიყო გარედან, შიდა კოლაფსის მთავარი მიზეზი მაინც მწვრთნელის გადაწყვეტილებებია. დღევანდელმა საუბარმა კარგად დაჩვენა, რომ ამ კრიზისს ერთი მარტივი პასუხი ნამდვილად არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ მწვრთნელის ვაღიაროთ ტაქტიკური და საკადრო გადაწყვეტილებები ბევრ კითხვას ბადებს, შეუძლებელია თვალი დავხუჭოთ მოედანზე დაშვებულ ელემენტარულ ინდივიდუალურ შეცდომებზე. ფეხბურთელების მენტალური მდგომარეობა და პასუხისმგებლობის დეფიციტი, ჩემი აზრით, ისეთივე დიდი პრობლემაა, როგორც ნებისმიერი ტაქტიკური სქემა. მე კი ვფიქრობ, რომ წარმოდგენილი მასალა ნათლად გვაჩვენეს მიზეზ-შედეგობრივ კავშირს. მწვრთნელის მიერ შექმნილმა ქაოსმა, არათანმიმდევრულმა გადაწყვეტილებებმა და არაჯანსაღმა ატმოსფერომ პირდაპირ გამოიწვია ფეხბურთელების დემორალიზება და ის შეცდომები, რასაც ჩვენ მოედანზე ვხედავდით. ისინი აღმოჩნდნენ სისტემაში, სადაც წარმატების მიღწევა თითქმის შეუძლებელი იყო. ერთი რამ ცხადია, ვითარება კრიტიკულია. და იქნება ეს მწვრთნელის, ფეხბურთელების თუ უფრო ღრმა სისტემური პრობლემის ბრალი, ფაქტია, რომ გუნდი წარსულში დაბრუნების საფრთხის წინაშე დგას. დღეს მოყვანილი არგუმენტები კი ვფიქრობ მსმენელს საშუალებას აძლევს თავად განსასჯოს, სად იმალება ამ მტკივნეული კოლაფსის ნამდვილი მიზეზი.